მე გიგლავარ გოდუჩია, ჩემი საავტორო პროგრამით. დიდი გარღვევა. ჩემი დღევანდელი სტუმარია თქვენთვის ერთგული ქომაგებისთვის, ბეკატ ტელეკომპანია ბეკატის ერთგული ქომაგებისთვის, ძალიან კარგად ცნობილი ქალბატონი თინათინ გოცაძე. დოქტორი მედიცინის. ქალბატონი, რომელიც ხმლით ხელში, სიტყვის ხმლით ხელში იდგა ყბად აღებული COVID პანდემიის დროს თავის თანამებრძოლებთან ერთად, ჩვენ მათ ისინიც ყავდა სტუმრად და ბევრი გაგაცანით, რა თქმა უნდა, და რომლებიც მზად არიან დღესაც შიშველი ხელებით იბრძოლონ იმ განუკითხაობის წინააღმდეგ, რასაც მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაცია, ეგრეთ წოდებული ჯმო, როგორც ჩვენი ტელეკომპანიის დამფუძნებელი ბატონი ზაქარია რუჩიკაშვილი იტყვის, ამ პირველობას მას ავტორო საავტორო უფლებას ვერ წავართ მე ვერავთერ შემთხვევაში. ის ბრძანებს. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა რომ დაგთანხმდით და ვიცი რომ დღეს არ ემწავე ეთერი გვექნება. საკითხი. ჯანმოს, ანუ იგივე ჯმოს, მორიგი პანდემიური ხელშეკრულება, ახალი ხელშეკრულება, ემანთ ოდესმე რომ დაგეგმავენ პანდემიას და არიციან თვითონ როდის, მაგრამ სინამდვილეში ძალიან კარგად გეგმავენ ამას, რომ დაგეგმავენ ახალ პანდემიას, ამ დროს ისინი ითხოვენ, რომ მსოფლიო გლობალური პანდემიის ხელოვნური იქნება ის თუ ბუნებრივი, მისი მართვის სადავეები ხელში ჩაიგდოს ჯმო. კერძოდ, მისმა ხელმძღვანელმა, გებრევიუსმა, ტედროს გებრევიუსმა, და მე მინდა პირველი შეკითხვა, სანამ შეკითხვას დავსვამ ქალბატონო თინათინ, მინდა ვთქვა ესეთი რამე. 2024 წლის 6 მარტს გლაზგოს უნივერსიტეტში ჯანმოს ჯმოს დამჯდომარე გებრევიუსი შეხვდა საზოგადოებას, სტუდენტებს, და იქ მან ხაზი გაუსვა ერთ რამეს, რომ ჩვენ, აი, როგორც ომისთვის ემზადებით, ისევე უნდა ემზადებოდეთ მორიგი პანდემიისთვის, ანუ პანდემია X-ი დაახლოებით, ანუ დაახლოებით ესე უწოდებენ და ფარავენ ამას, მაგრამ სინამდვილეში სხვა რამეა. და ითხოს, რომ სოფლიოს ლიდერებმა მხარი დაუჭირონ ამ მოდელს, ახალ ტიპის ხელშეკრულებას, რომლის მიხედვით პანდემიის დროს კრიზისული მენეჯმენტის სადავეები გადადის ჯმოს ხელში. მართლაც ვამბობ? კი ბატონო. ეხლა ერთი ნიუანსი, რომელიც ჩემთვისაც აღმოჩენა იყო და მე ეს ტექსტი უკვე ქალბატონ თინათინს გადაუგზავნე სოციალური ქსელის საშუალებით. ჯანმოს თავის ოფიციალურ გვერდზე აქვს გამოქვეყნებული იმ 100 ქვეყნის ლიდერები და მათი იმ ქვეყნების სია, რომლებმაც ხელი მოაწერეს და რომლებიც ითხოვენ, 2024 წლის მარტში არის ეს დოკუმენტი შედგენილი, და ითხოვენ დააჩქაროს ჯმო აი ამ ხელშეკრულების მიღება, და იქვე არის გამოცხადებული ის ქვეყნები, რომელთა პირველი პირები აწერენ ამ იმას. მე ხო დავინტერესდი 100 ქვეყანა რომელი 2024 წლის? დიახ, დიახ. 22 წელს უკაცრავად. და იქვე, მაგრამ 24-ში გაიმეორა ეს და გამოთქვა სურვილი იმ გლაზგოს შეხვედრაზე ბატონმა გებრევიუსმა, რომ დანარჩენი 194 ქვეყანა, ანუ ის ვინც ყოყმანობს, ვინც კიდე, აი, ვინც არის საერთოდ გაეროს ორგანიზაციაში, ხო, აქტიური და დიდი ქვეყნები, ისინი მოაწერენ ხელს და ასე შემდეგ. მე ხო დავინტერესდი ეს 100 ქვეყანა თუ არის, იქ რაღაცა რა მოხდება, და ელემენტარული ჟურნალისტური გამოძიების ის გამიჩნდა ქალბატონო თინათინ, და დავინტერესდი, ვინ აწერდა ამას ხელს, ვინმე ხო არ იყო საქართველოს, და ჩვენ ჩავხედე. ეხლა მე წავიკითხავ, ვინ შენიშნება რთვით, წავიკითხავ, აი, კითხვა რომ არ გამიგძელდეს, მე მინდა აი ფონი შევქნა პირველ რიგში, და ვთქვა, მე ხო ჩამოგიწერთ იმ ქვეყნების სიას, რომლებმაც ხელი მოაწერეს, და მე თავად განსაჯეთ, აქ არიან წამყვანი ქვეყნები, ძალიან ძალიან წამყვანი ქვეყნები, თუ ისინია, ვინც აი საერთაშორისო შეთქმულებაში მონაწილეობს ზოგადად. მიყვები თანმიმდევრობის მიხედვით. პირველი, ესე იგი, ფიჯი, პორტუგალია, მე მხოლოდ იმ ქვეყნებს ვასახელებ, რომელთა პირველი პირები, პრეზიდენტები ან პრემიერები აწერენ ხელს იმ პერიოდის. ფიჯი, პორტუგალია, რუმინეთი, დიდი ბრიტანეთი, რუანდა, კენია, საფრანგეთი, გერმანია, თვითონ ევროკავშირიც არის, მიშელ რაგვარია ეს
მისი ხელმოწერით, საბერძნეთი, კორეა, ჩილე, კოსტარიკა, ალბანეთი, სამხრეთი აფრიკა, ტრინიდადო ტობაგო, ნიდერლანდები, ტუნისი, სენეგალი, ესპანეთი, ნორვეგია, სერბეთი, ინდონეზია, უკრაინა. თვითონ უკრაინის პრეზიდენტის საიტიდან აღიღეს მონაცემები. მე გავყევი ამ თემას და მაინტერესებს და სხვა დოკუმენტში, ინტერნეტით გავრცელებულ დოკუმენტში, თინათინ ნახე, მაინტერესებს საქართველოსთან თუ აწერდა, მაგრამ ჩამყევი ამ ასივე დასავიმას რა, ხელმომწოს და აღმოჩნდა ვინმე ეკატრე შელაშვილი, ხა ვინმე ეკატრე შელაშვილი, ჩემთვის მაშინაც ვინმე იყო, როცა ის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი იყო და ვთქვათ ერთ-ერთ ხელმძღვანელობაში მოდიოდა, ტიტულატურაში მიწერილია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი 2010 წელს. მისი სააკაშვილის მეფობის ჟამს, ჟანდარმერობის ჟამს. გესმით თქვენ, აი როგორ დოკუმენტს აჩეჩებენ ხელში მსოფლიოს დანარჩენ მოსახლეობას, ნახეთ? ანუ 100 ლიდერი, ასე ეკატ ყეშელაშვილი თუნდაც ვიღაცის ლიდერია, გესმით თქვენ რა ხდება? და ასეთი ფსევდო რაღაცა მოჩვენებითი დოკუმენტებით ქმნიან იმის ილუზიას, მე საინფორმაციო მის აი ამ საგნის ერთ-ერთი პირველ მკვლავი ვარ ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში და სიამაყით შემიძლია გითხრათ რა, აი ასე აბოლებენ. ეხლა დავაკვირდეთ, აქ არის მსოფლიო ზესახელმწიფოები, რომლებიც აწერენ ხელს, არა, იგივე დიდი ბრიტანეთი, ჯონსონის ხელის მოწერა, ჯონსონის ხელის მოწერა, აი რომელიც 1000 რაღაცაშია სისაძაგლეში მხილებული, ვთქვათ, და ისი რაგვარი ეს კიდე ურსულა ფონ დერ ლაიერი, რომელსაც ასევე ედავებიან იგივე ფაიზერთან დაკავშირება და ჩვენ ამაზე ოდესმე ადრეც გქონდა საუბარი და მერეც გვექნება პრინციპი საუბარი, ხო ესეა? კი ბატონო. ეხლა მთავარი კიდევ 2024 წლის 27 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით შვეიცარიაში, ხო, ჟენევაში ჩატარდება აი ამ ლიდერი ქვეყნების და მათი წარმომადგენლების მონაწილეობით შეთავაზება, რომ ამ ახალ საპანდემიო ხელშეკრულებას მოეწეროს ხელი და იქ თელი პირობები ამაზე ჩემი რესპონდენტი დღეს ისაუბრებს და საქართველოში ამ თვალსაზრისით თითო ორლა გამონაკლისის გარდა და ისიც მხოლოდ პატარა ტელევიზიები, ეგრეთ წოდებული ჩვენი პრაძვინუტი ტელევიზიები ხმას არიღებენ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო დუმს, ძალიან საეჭვო ცხოთაშორის არ და ერთ კვირაში სულ რაღაცა აი დადარჩა, ხო? ჩვენი გადაცემა იწერება 21 მაისს და ერთ კვირაში ზუსტად ეს ღონისძიება დაიწყება, სადაც საქართველო უნდა გამოჩნდეს. და ამ დროს საქართველოს სტრატეგია, თქვათ, ჯანდაცვის სამინისტროს ზოგადად მთავრობის სტრატეგია, ვაწერთ ამას ხელს, არ ვაწერთ? მსჯელობა ერთთან და ბერთთან. გვინდა ხელმოწერა თუ არ გვინდა? გვინდა ამ რაღაცა მართლობის უფლების გადაცემა თუ არა? აი ეს არის ის საკითხთა ის ჩამონათვალი და რკალი, ქალბატონო თინათინ, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ და მე ვიცი შენი კომპრომისო პოზიცია და ობიექტურობა რაც მთავარია, ობიექტურობა და სწორედ თქვენი და თქვენაირების დამსახურებით აეხილა საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებას თვალი და ნახეთ ის პანდემიური სიცრუეები რაც ჯანმო იკადრა და იკისრა. აი გლაზგოს უნივერსიტეტის სტუდენტებთან და საზოგადოებასთან, საერთაშორისო საზოგადოებასთან შეხვედრისას მან ურცხვად იტყუა, მაგრამ ამაზე მე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრე. გისმენთ? რა ხდება ამ ახალი ხელშეკრულებით, პანდემიური ხელშეკრულებით? რა საფრთხეები არსებობს? რა პლუსი აქვს, რა მინუსი აქვს? მე არა ვარ ახლა მედიცინის დარგის წარმომადგენელი, თუმცა რაღაცებში ვერ გვევი და თქვენი ზახმარებით, ისა წყალობით ისევ და უამრავი თქვენაირი მებრძოლის მთელი მსოფლიოს მასშტაბით გულისხმობ ამას და აუხსნათ ჩვენს ერთგულ მაყურებელს, რა საფრთხეები გველის ამაზე ხელმოწერით, რა აქვს დადებითი, რა აქვს უარყოფითი და ასე შემდეგ. გთხოვთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ტელეკომპანია პეკატივს იმისათვის, რომ გვითმობს ეთერს და გვაძლევს საშუალებას, რომ ამჯერად ეს საინტერესო და შეიძლება ითქვას მსოფლიო მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, საკითხები ისევ მივიტანოთ საზოგადოებამდე. მადლობა იმ თქვენ ბძანეთ ნამდვილად იმ ტელევიზიებს, რომლებიც პანდემიის დროსაც და ახლაც რამდენიმე, რა თქმა უნდა, დაგვითმო ეთერი და ჩვენი საზოგადოება პრაქტიკულად უკვე ინფორმირებულია. თავშფალი არქი, პეკატივი ბილადრიჩი და ასე შემდეგ, რა ვიცი, ობიექტივი საშუალება
ობიექტივით, ქართული ტივი თავისუფალი არხით, ჩვენ ამდვილად შევძელით და გარკვეული ინფორმაცია უკვე გაგვაქვს. იმედმაც დაგითმოთ ერთხელ თავი ისა რა ქვია, ეთერი, მაგრამ როგორ დაგძიძგნეს მაშინ ხომ ახსოვ? კი, გასაგებია. მართლები ვიყავით. მართლები, რა თქმა უნდა, ამიტომ. იმე ბოდიში მოიხადა, იმცა ცნობილი ძამყვანებიდან მე არავინ ხარ. არა, რა თქმა უნდა, და ეხა აი ამ პანდემიის სიცრუეზე, რომელიც ბძანეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ცალკე ვისაუბრეთ სხვა გადაცემაში. კი, ამაზე ცალკე გადაცემა გვექნება, დიახ. დღეს აი იმ ფონზე, როცა ჩვენ უკვე სხვა ტელევიზიებით არაერთი ინფორმაცია მივაწოდეთ, უახლესი ინფორმაცია ფაქტიურად იქნება დღეს პეკატივის ერთგული მსმენელისთვის წარმოჩენილი, იმიტომ რომ ყოველდღიურად იცვლება. ძალიან საინტერესო ინფორმაცია და ძალიან საინტერესო ინფორმაციები და აი დღითი დღე ნაბიჯ-ნაბიჯ რო იტყვიან ყველა ქვეყანა იღვიძებს და უარს აცხადებს ამ პანდემიის ახალ ხელშეკრულებაზე, ხელმოწერაზე და რაც მთავარია ეწინააღმდეგება საერთაშორისო მედიკო-სანიტარულ წესებში ცვლილებების შეტანას, რომელიც ასევე არის ჯანმოსმიერ მოწოდებული და რომელთა ასე ვთქვათ ცვლილებების შეტანის შემთხვევაში სწორედაც რომ როგორც ბძანეთ ჯანმოს ეძლევა სრულ უფლებიანი, ასე ვთქვათ, პაკეტი სრულ უფლებას ინიჭებს თავისით, ასე ვთქვათ, ჯანმო იმისათვის, რომ მართოს კაცობრიობის ჯანმრთელობა, იზრუნოს საზოგადოების ჯანმრთელობაზე და როგორც აგერ ექსპერტები და მე დღეს მოგახსენებთ, უკვე წინასწარ ამ პაკეტის შესწავლის შემდეგ ვარაუდს გამოთქვამენ, რომ აღშფოთებას ვერ მალავენ, რომ ეს იქნება პლანეტარული დიქტატურა. აი ასე უწოდებენ დღეს ამას. დაასახელოთ ვინ არიან ეს ქვეყნები. მე რა თქმა უნდა ქვეყნების მიხედვით ამას ჩამოთვლი, მაგრამ აი დღეს ახლა სანამ თქვენ ეს ქვეყნები ჩამოთვალეთ, ძალიან ბევრი მათგანი, დიდი უმრავლესობა დღეს ეწინააღმდეგება ჯანმოს. როგორ მიხვდნენ ამ პერიოდში? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ პაკეტის გაცნობის შემდეგ ყველა ექსპერტმა და აქ ჩართული არიან არამხოლოდ იურისტები, ექსპერტები, ექიმები, ლაპორებელს რომ 200 გვერდამდეა თითქმის ეს პაკეტი, ხო? და გასულს ვინმეს თუ აქ წაკითხული საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში, ერთი გამოგვეხმაუროს რა. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ეს საკითხული, ისე მიდის უაზროდ მსჯელობა. რა თქმა უნდა, ხუთგვერდიანი კანონი ვერ წაიკითხეს იმაზე, რა ქვია, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე, და ეხა 200 გვერდიან პაკეტს ვინ თან ინგლისურად ვინ წაიკითხავს მაგას? რა თქმა უნდა, და აი საქმეც ამაში, ეხა აქ თუ არ წაიკითხეს, ეს ამათი პრობლემა და თუ ასე ბრმადაპირებენ ამაზე ხელმოწერას, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ამ 194 ქვეყნის ძალიან დიდმა უმრავლესობამ ძალიან დეტალურად შეისწავლა ეს პაკეტი და ზუსტად ამიტომაც ვერ მალავენ აღშფოთებას, რომ ამ უფლებამოსილების ჯანმოსთვის მინიჭებით პრაქტიკულად ქვეყნების სუვერენიტეტს ემუქრება საფრთხე. და აი როგორც გეტყვით მე ქვეყნების მიხედვით, ცალკეული სენატორები, ექსპერტები, ექიმები გამოდიან და ამბობენ, გაითვალისწინე, რომ აი სწორედ ის მე რო ვახსენე გლაზგოში შეხვედრა, იქ წამოცდენა ჰქონდა იმას გებრევიუს, რომ აი ჩვენ სწორედ იმას გვაბრალებენ, რომ ვითომ სუვერენიტეტს ავართმევთ ვიღაც ვიღაცებს და ვითომ ჩავკეტავთო, მაგრამ ეს ტყუილიაო. და მე აქ კომენტარს ვაკეთებდი, ისინი ზედა გიცხონდა მეთქარი, მაგრამ მინაწერი გავაკეთე ჩემთვის, ეს ისე ხუმრობი. რა, ლოკდაუნები არ გვახსოვს? ესე იგი ერთს ლაპარაკობენ, მეორეს აკეთებენ ეს არამზადები და ესე იგი გეუბნებიან, რომ აი წამოცდა კაც იქ იმ იმას, აი გავაგზავნოთ ეხლა იმით, აი ანუ ეს ნიშნავს, რომ აი ეს ქვეყნები მე რაც ჩამოთვალე შენ მეუბნები და მიდასტურებ, რომ ამ ქვეყნების მეურმა უკან წაიღო ეს ყველაფერი. კენია, აბსოლუტურად ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, დღეს უკვე კენია, ინდოეთი, ირანი. გაიცნობიერეს უკან წაიღეს თავიანთი მზაობა, რომ ხელი მოეწერა და ჯანოსთვის ეს უფლება მოსილება. მაპატიეთ ეს ქალწულობა ჩაებარებინათ რა. კი, მაგრამ აი ზუსტად მინდა დღეს ტელემაყურებლებმა გაიგონ, რომ ჯერ ერთი პრაქტიკულად ამერიკა, რომელიც იცით, რომ ძალიან დიდი ნაწილი თაფინანსებს. ამერიკა არ არის აქ ჯერ მამაკაცი. აქ არ არის, მაგრამ ზუსტად უნდა გითხრათ, რომ 59 რესპუბლიკერმა სენატორმა ღია წერილით მიმართა ბაიდენს და ჩვენ ვაჩვენებთ აი ამ ასე ვთქვათ წერილს, დოკუმენტები ბაიდენის სახელზე 59-ს. ეს საქართველოსი მედიამ რომელიმე გავრცელა? არა, რა თქმა უნდა, აი 59 სენატორის ხელმოწერა. არა, რა თქმა უნდა. არა, ეგ ვიღაცა ჯინშახინი რო გამოჩნდება, ეგრევე აიტაცებენ ხოლმე რა იმ ზოდაზე, რაც მიშას, ჯალათი მიშას სასარგებლოდ არის ისა. აი ამ ასე ვთქვათ ღია წერილში ზუსტად სენატორები ბაიდენს მოუწოდებენ, რომ უარი განაცხადოს და ხელი არ მოაწეროს ჯანმოს ამ ახალ ხელშეკრულებაზე. ამის შემდეგ ძალიან სერიოზული. ამის შემდეგ 8 მაისს 22-მა შტატის გენერალურმა პროკურორმა. თქვენ წარმოიდგინეთ პრაქტიკულად ნახევარმა ამერიკამ და მე გეტყვით მონტანას შტატის გენერალური პროკურორის ოსტინ კნუტსენის ხელმძღვანელობით მოხდა ამ დოკუმენტის შედგენა. ეს 22 შტატის გენპროკურორი ასევე მიმართავს ბაიდენს,
მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს არის არამხოლოდ მიმართვა წერილი, არამედ ძალიან კატეგორიული ნოტების შემცველი გამაფრთხილებელი, ასე ვთქვათ, წერილი, სადაც ეს პროკურორები აღნიშნავენ ბინიტონალობა ლექსიკაში ხარიზმა. არანაირი პირდაპირ კატეგორიული ნოტების შემცველია, იმიტომ რომ აფრთხილებენ თავის პრეზიდენტს და გენპროკურორები პირად წერილში მიმართავენ, რომ თუ პრეზიდენტი ამ უფლებამოსილებას ჯანმოს გადასცემს, ისინი როგორც თავიანთი სახელმწიფოების მთავარი იურისტები შეეწინააღმდეგებიან და ჯანმოს დირექტივებს არ გაითვალისწინებენ, ანუ ზურგს აქცევენ ჯანმოს. Და მოყავთ, რა თქმა უნდა, ახსნა, ძალიან საინტერესო ახსნა განმარტებითი წერილია, სადაც ზუსტად მოყავთ მაგალითი ჯერ ერთი ნილ გორსაჩის, ეს არის მოსამართლე, რომელმაც ზუსტად პანდემიის სიცრუების და ცალკეული დეტალების ანალიზით გააკეთა საბოლოო დასკვნა, რომ COVID პანდემია იყო მსოფლიოს მოსახლეობაზე თავდასხმის ყველაზე მასშტაბური და ყველაზე საშინელი მცდელობა მშვიდობიან ეპოქაში. Და წარმოიდგინეთ თქვენ, ესე იგი, მსოფლიო მოსახლეობის თავისუფლებაზე თავდასხმა, აი ასე უწოდებენ მშვიდობიან ეპოქაში. Და ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, რა გველოდება, აი რა ბძანეთ იმ მომავალი, ასე ვთქვათ, პანდემიების დროს, თუ რა თქმა უნდა ამ უფლებამოსილებას მიიღებს ჯანმო და ჯერ ერთი ამ უფლებამოსილების არქონის პირობებში გამოაცხადა გებრე იესუსმა ერთპიროვნულად პანდემია, მაშინ როცა ეპიდემიები არ იყო ქვეყნების მიხედვით. Და წარმოიდგინეთ ახლა ის დაავადება X-ი, რომელზეც ასე მსჯელობენ და ასე არავინ არ იცის საერთოდ ეს დაავადება X-ი რა აღმოჩნდება. ახლა საუბარია მაგალითად, რომ შეიძლება საერთოდ ფრინველის გრიპზე იყოს საუბარი და ის მოგვევლინოს პანდემიის როიტყვიან საფუძვლად. ერთი სიტყვით, ის რომ ფაქტიურად ქვეყნები აცნობიერებენ საშიშროებას და ხმას იმაღლებენ ღიად, ჯერ ერთი რომ აი მეკითხარით, ქვეყნის სუვერენიტეტის ასე ვთქვათ შელახვის გარდა აქ საუბარია კონსტიტუციური უფლება, უფლებები, თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, გადაადგილების, ნებაყოფლობითი ინფორმირებული, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითი ნაბიჯის გადადგმა, არჩევანის გაკეთება, ეს ყველაფერი ეზღუდებათ მოქალაქეებს. Და კიდევ რაც მთავარია, აი ამ მედიკო-სანიტარულ ცვლილებებში შეტანით ქვეყნებს, ასე ვთქვათ, წინასწარ უკვე ათანხმებს და მოუწოდებს, თუ შეიძლება ითქვას, და აფრთხილებს ჯანმო, რომ პანდემიის პერიოდში მისი სურვილისამებრ შეიძლება მოხდეს ტექნოლოგიების გადაცემა, გარკვეული მედიკამენტების, ინოვაციების დაფინანსება, წახალისება, ანუ რასაც ერთპიროვნულად გადაწყვეტს ჯანმო. და ბუნებრივია, აი ექსპერტები, რომლებმაც ეს ყველაფერი შეისწავლეს, გამომდინარე იქიდან, ვინ არის დაფინანსებელი ორგანიზაცია ჯანმოსი და ჩვენ კარგად ვიცით, რომ 80% პრაქტიკულად ხელთუპყრია იმის ბილ და მელინდა გეიცების ფონდს. აღარ არის საუბარი აი ნიდერლანდების სენატში გამოჭიმეს კიდეც ის Big Pharma-ს შემადგენელი 8 გლობალური კომპანია, რომელიც არის დაფინანსებელი და დღეს უკვე ხედავენ იმ საშიშროებას, რომ ფაქტიურად ინტერესები გატარდება ჯანმოს მიერ იმ ფარმ მაფიის, ასე ვთქვათ, ინტერესებიდან გამომდინარე, მასთან ერთად შეთანხმებულად. ამიტომ, როდესაც საუბარია და ეს პუნქტებად არის აგერ ამ, ასე ვთქვათ, ცვლილებებში და იმ ხელშეკრულებაში გაწერილი, რომ მოხდება წახალისება, დაფინანსება იმის და მიხედვით საგანგებო სიტუაციიდან და ვითარებიდან გამომდინარე, რას ჩათვლის საჭირო ჯანმო. ესე იგი, ჯერ ერთი რომ ვიცით, გარკვეული მედიკამენტები და ვაქცინები ისედაც მობილიზებული და პარტიებად არის, თუ შეიძლება ითქვას, ხარისხებული და ეს ყველაფერი ხო უნდა გამოიყენონ და კიდევ ერთხელ როიტყვიან რეალიზება გაუკეთონ ამ ყველაფერს. მაგრამ ახლა მეორე საკითხი, რომ ქვეყნები, რომლებმაც იწნიეს შედეგები პანდემიის და იმ ვაქცინაციის და რომლებმაც დადეს სტატისტიკური ანალიზი პათოლოგიების მიხედვით თავიანთ ქვეყნებში და მათ შორის არის იაპონია. იაპონია, რომლის კადრებს მე რა თქმა უნდა გიჩვენებთ და მოგახსენებთ ინფორმაციას, ძალიან დიდი წინააღმდეგობები დაიწყო. საოცარ წინააღმდეგობას უწევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პათოლოგია სტატისტიკური მონაცემებით თუ გაშიფრულია დადებულია და რაც მთავარია, იაპონია არის იმ კოლევების, თუ შეიძლება ითქვას, ავანგარდში, რომელმაც დადო მოდერნას და ფაიზერის მიერ სიმსივნური პროცესების გამოწვევა, უშვილობა და ძირითადი კვლევების დიდი ნაწილი სწორედ იაპონელ მეცნიერებზე მოდის. ამიტომ არის, რომ იაპონელები ამას ასევე განსაკუთრებულ წინააღმდეგობას უწევენ და პრაქტიკულად მინდა გითხრათ, რომ დღეს ქვეყანა არ დარჩა. აი ვაჩვენოთ, მოდით, იაპონიაში ჯერ კიდევ აპრილში დაიწყო მასშტაბური აქციები.
まあ、しかしながら非常に邪悪なものが実際にあるか、この一言で陰謀論というふうに言われますが、実は陰謀そのものが実は大航海時代からずっと遺伝子として文化として続いているんだ、まあ、そういうことに気がつきました。まあ、そういう意味での今日の私のメッセージとしては、もう遺伝子で作った、まあ、体内で病原体をタンパクを作らせるワクチンと偽装されているの。例えば次はインフルエンザが来ます。そしてまあサル痘とかね、いろんなもので今はしかで煽られています。すべてメッセンジャータイプでやるというのが、まあ、米国のグローバル製薬企業の基本戦略になっています。それで皆さん方、仲間やの知り合いに、遺伝子ワクチンと有するものを体内ではどんな種類であっても打ってはならない。これをテイクホームメッセージで、それによって皆さん方のね、子供や孫を守っていただきたいと思います。まあそういう意味では、半世紀経って、の憧れだった WHO、これはこの4年間、むちゃくちゃなことを指導してきた。調べてみると、その、ほとんどの 85% 以上の WHO の、もう、予算が、実は、製薬企業とか、まあ、ビル・ゲイダー・メリンダとかいうような、ステークホルダーの持ち物に使われている。すなわち、我々の健康そのものが武器として使われて、今、情報を使った第三次世界大戦の最中にある。まあ、これをいい年の大人がちゃんと気がついて守れるかどうか。これが我々の、まあ、両親や祖父母が我々を守ってくれた結果として我々今日までね、なんとか生きてこれたんだと思います。3発目の原爆は我々国民の手で、日本人の手で阻止しようではありませんか。この国民運動、実は4つの狙いがあります。まず、誓いと宣言。ここに我々は、子供たちを守る、日本を守ることを誓う。我々は、WHO、グローバル全体主義、パンデミック条約と改定 IHR、遺伝子ワクチン、プランデミック、情報統制。これらすべてを排除することを宣言する。テドロス、ゲイツ、シュワブ、フィンク、バイデンというニューワールドオーダーの代理人、その代理人の使用人、岸田文麿。そして上川、さらには日本のファウチ、武見ჩვენ ნახეთ ახლა ეს ვიდეო სამთავრობო იაპონიის მთავრობა დიდი ქვეყანაა ტრადიციული ქვეყანა და არავის ისინი სუვერენიტეტის შებღალვის ერთ ნიუანს მისხალს არაპატიებენ არავის და არც დაუთმობს არამ შეუძლიათ ხო აი მთავრობას რა პოზიცია უკავია ხალხი და საზოგადოება და მე მახსოვს ჩვენ გადაცემაში ერთხელ თქვენს ბრძანეთ და მეც გვარი იყო ის ნობელის პრემიის ლაურეატი ხონზო. კი ბატონო. ხონზო, რომელმაც თქვა, ნობელის პრემიის ლაურეატი, ფიზიოლოგი, იმუნოლოგი, რომელმაც თქვა, რომ მე ჩემს სამეცნიერო ხარისხს ვიხსნი, ვაუქმებ და ნობელის პრემიასაც ვაბრუნებ უკან და ის ამტკიცებდა, რომ ეს COVID-19 იყო ხელოვნურად შექმნილი. კი ბატონო, ეს უკვე ამაზე და რამდენიმე ხანში ხონზო მოკლეს. კი ბატონო. გარდაიცვალა ხა როგორ მოკვდა ეს სხვა საქმეა დიდი ეჭვება. აი როგორც ხა იმას რა ქვია ამ ხელშეკრულებ ხა რა მაგის პარალელი მაგრამ ჩვენ მაგასაც შევეხებით ალბათ. აი სლოვაკეთის პრემიერს რაც გაუკეთეს პრაქტიკულად რო ესროლეს ხო? სლოვაკეთის პრემიერის პოზიცია ცნობილი იყო. ის წიეწირა ამდაგებოდა ჯმოსთვის ამ უფლების გადაცემას.
კი ბატონო და ხო რაც ხდება ზოგადად აი სულ გავაგზავნოთ ესე ანუ გრაშობა იაპონიის მთავრობა დგას თავის ხალხთან ერთად იაპონიის მთავრობა რა თქმა უნდა დგას და მეც გეტყვით გაჩვენებთ ასევე გამოსვლას იაპონიაში ძალიან ცნობილი ექსპერტების მეცნიერების პროკურორების ასე ვთქვათ ასევე შეკრების ვიდეოს შუკაიტო დემო დესგა აკოკუმინი ნიჰონ კოკუმინი სონო კაქსე ო მოტარაში これ世界に勇気を与えましたまた国際メディアや多くのインフルエンサーそれから先ほど話があったザ・リアル・アンソニー・ファウチの著者ロバート・ケネディ・ジュニアなどが絶賛と WHO 日本政府国内メディアに大きな衝撃を与えたと思いますがワクチンビジネス全体主義の枠組みの構築を止めていませんその動きを止めていません一方、日本政府もですね、日本政府はパンデミック協定や IHR 改定の成否に関わらず、ね、新藤大臣も言ってましたが、それを見ていただければと思いますが、აი ეს პრაქტიკულად ჯგუფი მოწინავე თუ შეიძლება ითქვა სპეციალისტებისა აყალიბებს ეროვნულ მოძრაობას და მოუწოდებს მსოფლიოს მოსახლეობას რომ ჟენევაში თქვენ იცით რომ 27 მაისიდან პირველი მისამდე იქნება ეს 77 ასამბლეა 31 მაის მოუწოდებენ მასშტაბური აქციისთვის ჟენევაში პირდაპირ აცხადებენ რომ ეს ეროვნული მოძრაობა არის კაცობრიობის ჯანმოსგან დავდაცვისთვის გამისნული თქვენ გესმით ჯანმოსგან უნდა დავიცვათ თავიო და ამას პირდაპირ აცხადებენ რომ იაპონიის და სოფლიო მოსახლეობისთვის შექმნილი ეროვნული მოძრაობა ჯანმოსგან გადარჩენისთვის კაცობრიობის ჯანმოსგან გადარჩენისთვის აი ეს უწოდებენ რა მოძრაობა იწყება სოფლიოში და ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს ყურთბალიშზე ძინავს საზოგადოებას ყურთბალიშზე ძინავს კაცეშვილი ხმას არიღებს საერთოდ ერთი სტრიქონი არ გაუგაჟღერები არავის და არაფერი არ უთქვამს ერთი სიტყვა არ დაუსვლებიათ ამის თაობას ჩუმად აპირებენ ეთყობა რაღაცას გაკეთებას და აი თქვენ რომ ბრძანეთ სლოვაკეთის პრემიერ მინისტრის ეს რობერტ ფიცოს გამოსვლები ძალიან იცით თქვენ რომ ბევრი ინფორმაცია ვრცელდებოდა ერთ-ერთი მიზეზი თავდასხმისა მასზე თავდასხმის სწორედ პანდემიის ხელშეკრულებასთან ძალიან დიდი წინააღმდეგობაც არის და მიიჩნევენ როგორც მის ქვეყანაში ასევე მსოფლიო მასშტაბით და აი ზუსტად ორი დღის წინ გავრცელდა ვიდეო მოდით ესეც ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებლებს მერილ ნასი რომელიც არის ორგანიზაცია კარი თავისუფლებისკენ აი ესა ქვია იმ ორგანიზაციას რომელიც ამ ქალმა პროფესორმა ექიმმა თავად დაარსა და მინდა გითხრათ რომ სოფლიოს არაერთი ქვეყნის სპეციალისტია პრაქტიკულად გაერთიანებული ეს ქალბატონი იცით რომ ედგა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლის სადავეებსთან იდგა და ახლაც დგას ამ ბრძოლის რო იტყვიან სათავეში და სწორედ აი თავის ინტერვიუში აცხადებს რომ ორი დღით ადრე იმ თავდასხმამდე რობერტ ფიცოსთან ჩაბრძანებული იყო გებრეიესუსი ჯანმოს გენერალური დირექტორი რომელიც ცდილობდა მის გადაბირებას მასთან მოლაპარაკებას აწარმოებდა და რა თქმა უნდა მკაცრი და კატეგორიული უარი მიიღო ანუ ვერ გადაიბირეს ასე ვთქვათ რობერტ ფიცო შესაბამისად ალბათ როგორც ვარაუდობენ ერთ-ერთი მიზეზი აი ასეთი კატეგორიული წინააღმდეგობისა და მითუმეტეს რომ ბატონო გიგლა დავასრულებ ამ რობერტ ფიცოს მიერ დადებულ დოკუმენტებზე და ძალიან დიდი ანალიზი ჰქონდა, ნუ მას თავისი ინციტუტი ჯგუფი ყავს და რო იტყვიან თანამოაზრეები, რომლებმაც რა თქმა უნდა მიაწოდეს ეს ინფორმაციებიც და თვითონაც იცით რომ ძალიან პატრიოტი პიროვნება იყო მეოთხე დარჩეული აგერ, ზუსტად რობერტ ფიცო უცხადებდა და ნათელს ფენდა ჯანმოს რო იტყვიან ისტორიას, ჯანმოს მოყვაწეობას და მის წოდვებს და არაერთი ვიდეო არსებობს, სადაც ბძანებს ზუსტად რობერტ ფიცო, რომ ეს იქნება გლობალური დიქტატურა, გლობალური ტერორი მსოფლიოს მოსახლეობაზე და მოუწოდებდა ზუსტად თავისი ქვეყნის პარლამენტში, რომ არ დავუშვათ ჯანმოზე დამონება, არ დავუშვათ ჯანმოს მიერ манипуლირება ჩვენს ქვეყანაზეო. აი პირდაპირ ასე ამბობს და მითუმეტეს ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზეო. აღარ არის საუბარი იმაზე, რომ ზუსტად მაისში იყო გამართული ესტონეთში ძალიან გრანდიოზული ასევე შეკრება და პრესკონფერენციაც მოყვა ამას, სადაც ზუსტად სლოვაკეთის წარმომადგენლებიც და ფიცოც მონაწილეობდა. აღარ არის საუბარი
ბრიტანეთის, გერმანიის და ნიდერლანდების და ძალიან ბევრი ქვეყნის, რო იყვნენ წარმომადგენლები, საპარლამენტო მოძრაობა იყო, საპარლამენტო წარმომადგენლებთან ერთად სახალხო მოძრაობის ლიდერები მონაწილეობდნენ, ერთობლივი ეს შეკრება, თუ შეიძლება ითქვას, ჩაატარეს და შემდეგ პრესკონფერენციით გაასაჯაროვეს ის, რომ ერთიანდებიან ეს ქვეყნები, რომელიც ჩამოგითვალეთ და რა თქმა უნდა სხვა ქვეყნებიც და ღიად უცხადებენ უარს ჯანმოს აი ამ დიქტატურაზე. და თქვენ წარმოიდგინეთ ამის, რო იყვნენ ავანგარდში ერთ-ერთი იდგა სწორედ ფიცო, რობერტ ფიცო, რის გამოც ალბათ ეს ადამიანი სწორედ ამის გამო გაიმეტეს. 15 მაისს მინდა დავამატო ხალხთან თენათენო, 15 მაისს როცა რობერტო ფიცოზე თავდასხმა მოხდა, 16-ში გებრევისი ეგრევე გამოვარდა ტელევიზიით და განცხადება გააკეთა, ლოცულობთ რომ გადარჩეს და აუ. აი, იმიტომ ზუსტად. ხო, რაღაცა მე ძებნეს რაღაცებს, თუ რობერტ ფიცოს პოზიცია პრინციპში ყველასათვის ცნობილია, ის არ მალავს ამ თავის რაღაცა სერიოზულ და კრიტიკულ დამოკიდებულებას არამხოლოდ ჯარმოს, არამედ ევროკავშირის და კიდე სხვების და სხვების მიმართ და საგულისხმოა ისიც, რომ ის გაიმეტა იმ ძალების წარმომადგენელმა, ლიბერალური ამ ფსევდოლიბერალური ძალების წარმომადგენელმა, ნეოფაშისტური, თანამედროვე ნეოფაშისტური ძალების წარმომადგენელმა, ოფიმასროლმა, რომელმაც სამივე ტყვია, ასე ვთქვათ, მიზანში მოახვედრა. მადლობა ღმერთს, რომ გადარჩეს საუკეთესო პიროვნება და მოაზროვნე და მისი ის კლავ დაუბრუნდება საზოგადოებრივ ასპარეზს და გაგვაგონებს თავის ის უფრო შეუპოვარი გახდება იმედი მაქვს ეს ყველაფერი. მადლობა ამ ინფორმაციისთვის და ჩვენი ძვირფასი მაყურებელი ამას პირველად გაიგებს და ჩვენგან გაიგებს. აი, კიდევ ერთხელ ვადასტურებ, სადმე ქსმენიათ ესეთი მსგავსი რაღაც. აი, რაები ხდება მსოფლიოში და აქ ამ იმას აქვია ოპოზიციას რეები უჭირს, მაგრამ ქვეყანა აინტერესებს, თავეთი სკამებს და თანამდებობას მისტერიან და ეს იმის იქით აურცელდება რანაირი ინტერესი. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელოთ ახლა ეს თემა, ბუნებრივია, თქვენ გაქვთ ვიცი მე ძალიან საინტერესო მაგალითები ეს თქვა და მე გავაკეთოთ განცხადება, თუ რაც არის თქვენს ხელდარსებული ინფორმაციით ცნობილი, რას აკეთებს საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი, ახალი მინისტრი და რა ისმის მათგან თქვენი კოლეგების. ეს აი ზუსტად ამაშია საქმე, ჯერ ერთი რომ აბსოლუტურად ინფორმაციულ ვაკუუმშია საზოგადოება, რომ არა პეკატივი და ის ჩამოთვლილი ტელევიზიები საერთოდ ამ თემის შესახებ ინფორმაცია აი არ გაჟღერებულა საერთოდ, რომ აი ეს მოვლენა ხდება მთელი მსოფლიო ფეხზე დგას და რაც თავარია, როგორც 194 წევრი ქვეყნიდან საქართველოს ერთ-ერთი წევრი ქვეყანაა, საქართველოს არის ხო თანამონაწილე ამ მოვლენებში და იქნება და აქედანაც უნდა წარსდგეს დელეგაცია და ხო საინტერესოა ამ დროს დოკუმენტების დაჩქარებას და სასწრაფო წესებ მიღებას ითხოვს საქართველოს სახელით ვინმე ეკატრე შელაშვილი მიშას ხელისუფლების მინისტრი. ანუ ეს საერთოდ მეგავრობები ამ კოშმარია. ნამდვილად არ ვიცნობ, ჩემთვის ეს ვიცი არა, მე ხომ ნახე და იმიტომ აი ანა მე გამოგიგზავნე. მე გავეცნობი ახლა. კი, გაეცანი და გავეცნობი. ვეცნობი, ეს არის ჩემთვის ნამდვილად სიახლე. მადლობა რომ მე გამაგებინეთ ეს, მაგრამ აი გეტყვით რომ ენდრიო ბრიჯენი, რომელიც არის პარლამენტარი ბრიტანეთის, ასევე იცით თქვენ არაერთი ვიდეო რგოლი ვრცელდება, სადაც ენდრიუ ბრიჯენი გამოდის და ღიად აცხადებს, რომ თუ ჩვენ ჯანმოს ეს უფლებამოსილება მივანიჭეთ, ჰოლოკოსტზე უფრო მასშტაბური იქნება შემდგომი პანდემია. აი ამას წარმოიდგინეთ, რა განცხადებებს აკეთებენ რა დონის, ასე ვთქვათ, ფიგურები, ხო, რა ქვეყნის პარლამენტებში და კიდევ უნდა იცოდეს აუცილებლად საზოგადოებამ, რომ დამოუკიდებელმა იურისტმა, შვეიცარიელმა, კრუზემ, ფილიპ კრუზემ მიმართა ღია წერილით და ეს მხოლოდ წერილი არ არის, პასუხისმგებლობის შეტყობინება, ესე ქვია იმ დოკუმენტს და მოდით ეს დოკუმენტებიც ვაჩვენოთ, რომ ოთხი ცალცალკე წერილი გააგზავნა და პირადად გადასცა ხელში, ასე ვთქვათ, ამ ოთხ პირს და მე ახლა ჩამოგითვლით კონკრეტულად ვიზია საუბარი. აი ეს ფილიპ კრუზე ზუსტად გამოსული ბოლო დოკუმენტის ჩაბარებიდან ვიდეოთიც მიმართავს კიდევ ერთხელ შემდეგ ამ ვაჟბატონებს, პატივცემულებს და ქალბატონებს, რომლებმაც მიიღეს ეს წერილები. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის პასუხისმგებლობის შეტყობინება. Hello, this is Philip Cruz speaking. This is Monday, 6th of May 2024, just right after lunchtime. This is to confirm to the World Council for Health that I have just delivered to the World Health Organization here in Geneva, headquarters, to a person, to an official from the General Secretary, a serious of four letters. The letters were addressed
to Dr. Tedros, Director General of the WHO, to Janet Diaz, COVID-19 Clinical Management Lead, to Jeremy Farrar, Chief Scientist of the WHO, and to Maria von Kerkhove, COVID-19 Technical Lead. These four letters were notice upon harm and to cease and desist. All of them dated today, 6th May 2024. They are now in the offices of the General Secretariat of the World Health Organization. So this is just to confirm delivery by Philip Kruse on 6th of May 2024. Best wishes to the World Council for Health, in particular to Tess Laurie, who has entrusted me on the basis of an official power of attorney with the delivery of this letter. Gadaeca es Janmus generalur direktors Gebreyesus Janet Diaz COVID-19-ის კლინიკური მკურნალობის განყოფილების ხელმძღვანელს, მთავარ მეცნიერ თანამშრომელს ჯანმოსის, რომელიც არის ჯერემი ფარარი და COVID-19-ის ტექნიკურ ხელმძღვანელს მარია ვან კერხოვეს. უნდა გითხრათ, რომ აი ამ შეტყობინებით ფილიპ კრუზე მოუწოდებს აი ამ პატივცემულ 4 ფიგურას, რომ გამოცხადდნენ ისინი დიდ შეკრებაზე, რომელსაც ჯანდაცვის მსოფლიო საბჭო ჩაატარებს უახლოეს დღეებში და სთხოვენ, რომ კიდევ ერთხელ გამობრძანდნენ, ჯერ ერთი გააკეთონ ანალიზი, შეფასება და ბოდიში მოუხადონ მსოფლიო საზოგადოებას COVID პანდემიის აი ამ ასე ვთქვათ ცოდვების შესახებ და მერე რა თქმა უნდა შეკითხები აქვს მას ამ ახალ პანდემიის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. Da ჯერერთი მინდა გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა, რომ ჯანდაცვის მსოფლიო საბჭო განსხვავებით ზუსტად ჯანმოსგან, რომელიც ტერორისტულ და კაცთმოძულე ორგანიზაციად არის დღეს ექსპერტების მიერ როიტყვიან მონათლული, მსოფლიო ჯანდაცვის საბჭო პრაქტიკულად ეს არის არაკომერციული კოალიციური პლატფორმა, რომელიც 50-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელს და 200-მდე ასე ვთქვათ სხვადასხვა ორგანიზაციას აერთიანებს. Da zustad Janmos ekspert Janmos Soplio Jandatsvis Sabchos ekspertebis mier ari zustad detalurat shestavlilia es paketi da rodesat saubaria akhal khelshekrulebaze zustad paralelia gavlebuli qvela detalshi ra gamoiqenes COVID-19 is dros da kidev ra ikneba gamoqenebuli damatebit mosalodneli pandemiebis dros კიდევ უნდა იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, რომ ავსტრალიის მოქალაქეები და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ჯერერთი რომ სოფლიო მასშტაბით 161 არასამთავრობო ორგანიზაცია მიმართავს და წერილით და უარს უცხადებს ჯანმოს, აი რომ არ დარჩეთ აქ შთაბეჭდილება იგივე ჩვენი მთავრობის წევრებს, იცოდნენ და ჩვენზე ალბათ უკეთფლობენ თუ აქვთ ინფორმაციები და ალბათ აქვთ, რომ აქაც ვერ გამართლებენ იმით, რომ არიცოდნენ ან ვიღაცა ამაზე უწერდა კენია და ინდოეთი და ნიგერია, რომ ნიგერია ის აღდგა და ისე წინა აღმდეგება და აქედან გამომდინარე ჩვენმა საქართველოს მხარემაც უკვე უნდა გამოკვეთოს, მე მგონი, თავისი პოზიცია და გაგვაგებინოს. ერთი რამე მინდა გითხოთ, აი თქვენ ახლა ბრძანეთ რომ აი მსოფლიოს ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ანუ მედიცინის მიმართულების არასამთავრობო ორგანიზაციამ პროტესტი გამოხატა და ამავდროულად საქართველოში ხო გვყავს ჩვენ, ხო გვაქვს რეგისტრირებული არასამთავრობო ორგანიზაციები სამედიცინო მიმართულებები და რომელიმე ხმა არის ადმე ჩანს? ხო, აი მე რა თქმა უნდა ვაპირებდი გადაცემის ბოლოს, მე მინდა გითხრათ. მე ამ შემთხვევაში ჩვენს ასოციაციას გულის ხო ჩვენ ვიღებთ ხმას, მაგრამ დანარჩენი გული ჩვენ ასოციაციებს რა თქმა უნდა მე ხა ჩამოვთვლი, არ მინდა საზოგადოება მიფიქროს, რომ აი მსოფლიო მასშტაბით როიტყვენ ეს ინფორმაციები, მაგრამ ის ინფორმაცია რაც გვაქვს და რომელშიც ჩვენ როიტყვენ აქტიურად ვართ ჩართული, ამასაც მივაწოდებ ჩვენს საზოგადოებას, რომ ის ექსპერტები, დამოუკიდებელი ექსპერტები, ორგანიზაციები, ვინც ჩვენ აქ შევისწავლეთ, განვიხილეთ როიტყვიან ეს პაკეტი, რა თქმა უნდა მეტნაკლებად ძალიან დიდი ინფორმაცია და ძალიან მასშტაბური პაკეტია, მაგრამ ზუსტად გამომდინარე იქიდან თუ რაზე ამახვილებენ ყურადღებას, ხო, უცხოელი ექსპერტები, ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით და შევისწავლეთ ეს დეტალები და ჯერერთი იცით, რომ დავიწყებ სასულიერო პირებით, რომლებმაც გააკეთეს მიმართვა, სოცქსელით გავრცელდა
მათგან ბევრი ევროპაში ექიმი იყო და უნდა გითხრათ, რომ ბევრი ექიმზე ძალიან ღირსეულად იცით შემდეგ რომ შეიქმნა აი ქალბატონი თინა თოფურიას და რამდენიმე ახლა გვარსახელებს ყველა ქალბატონებისას ვერ ჩამოვთვლი შეიქმნა ნუ ქალბატონი ნონა აღდგომელა მე გეუბნებით ვინც ჩამოაყალიბა ჯერ ეს ქართული გენოფონდის დაცვის ალიანსი შეიქმნა რომელშიც პრაქტიკულად გაერთიანებულია რიან როგორც ფიზიკური პირები ასევე რამდენიმე ორგანიზაცია არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვებიც და მივაწოდოთ და შეიქმნა სწორედ ამ შემდეგ დაცვის ალიანსის მიერ მომზადდა საინიციატივო ჯგუფის მიერ პეტიცია რომლითაც და წერილი მომზადდა რომელიც გადაეცა პრემიერ მინისტრს ჩვენ ორივეს ხელი გვაქვს მოწერილი ასევე მოდით ვთქვათ ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს გამომგონებელთა ნოვატორთა და სახალხო მკურნალთა ასოციაცია ლაზაროსის ასე ვთქვათ სახელით ევროაზიური ალიანსის სახელით ბატონმა მისმა ხელმძღვანელმა კობა ვიქტორ კუსიანმა ასევე შეიტანა პრემიერის სახელზე საქართველოს არ ამაპატიეთ საერთაშორისო მეცნიერებათა აკადემია კონფერენცია ასე ქვია ამ ორგანიზაციას სტრატეგიული ინიციატივათა ცენტრმა და სხვებმა და სხვებმა და რამდენიმე ორგანიზაციამ რომ იცოდეს ჩვენმა მოსახლეობამ ასევე მიმართეთ წერილით და მიმართეს პრემიერს სადაც ახსნა განმარტებულია ასევე ის დამღუპველი შედეგები რომელიც ჩვენ შეიძლება საქართველოსაც მიიღოთ და ეს უდაოა იმიტომ რომ აი ზუსტად ეჭვი აი ამ ყველა საინიციატივო ჯგუფს ქართულ მხარეს გულისხმობ ახლამე ეჭვობ ზუსტად იმაზე რომ თუ ეს გლობალური რო იტყვიან და ძალიან ცნობილი და მოწინავე ქვეყნები არ წავლენ ზუსტად ამაზე შეიძლება განვითარებად და მესამე და ჩამორეცხილ ასე ვთქვათ ქვეყნებს როგორც ამათ უყვართ თავიანთი ტერმინებით ზუსტად გარიგებებით მოლაპარაკებებით აი ზულონ ამაზე ხელმოწერა და ჩვენ ისევე გავიწირებით როგორც გავიწირეთ პანდემიის დროს იმიტომ რომ ნდობა რო იტყვიან ამათი არ შეიძლება და ნდობა არც ჩვენივე მთავრობის ჩვენივე მთავრობა მიიღო ამ ყველაფერში თავის დროზე მონაწილეობა და დღეს როცა მთავრობა დუმს მაშაკეტოებით ჯანმოს მოწოდებით ხდებოდა ჩვენ მოსახლეობის გადაადგილების აკრძალვა და ასე შემდეგ და შეხოს ერთი დეტალი რომელიც გახსოვთ ჩვენ გადაცემა რო ქონდა ქალბატონ თინა თოფურისთან იქაც თქვით და ითქვეს ზან ხაზგასმით რომ ჯანმოს მიერ აი კორონავირუსის პანდემიის პერიოდში, ფსევდოპანდემიის პერიოდში ჩატარებული დანაშაულობებზე გამოძიება რა უნდა ჩატარდეს, ეს თვითონ ამერიკამ დაბლოკა და ჩინეთმა და სხვა დიდმა ქვეყნებმა დაბლოკა. ანუ მათ არ აწყობთ ამის გამოაშკარავება. ესე იგი იმის გამოუძიებლად, თვითონ პანდემიის დამანგრეველ შედეგებიდან გამომდინარე, ცდილობენ აი ეს ჩამკეტი მექანიზმი ამოქმედონ და ეს ხელშეკრულებაზე ხელი მოაწერინონ სახელმწიფოებს. თუმცა ეგ სხვა რაღაცებია თინათინ მაგასაც უნდა შევეხმოთ. ანუ თუ ჩვენ ეხლა ჩვენი დელეგაცია უარს იტყვის ან არ მოაწერს, რაღაცა მოლოდინის რეჟიმებია, რაღაცა ნულოვანი მოლაპარაკებების ისა აქვს პრინციპები და რაღაცა. აი ამასაც შევეხოთ თუ შეიძლება და აუხსნათ. იცით კიდე ჯერ ერთი აი რომ იძახიან დღეს და ნუ მე აღარ მინდა უბრალოდ განმეორდე სხვა ატელეეთერებით ვისაუბრე თვითონ ჯანმოს ხო წოდვებზე და აი ეს ფილიპ კრუზეს ვიდეოს იმიტომ ვაჩვენებ რომ პრაქტიკულად ხო ჯანმოს წინააღმდეგობა და ასეთი პროტესტი მისი ქმედებებიდან და მისი მოღვაწეობის შედეგებიდან მომდინარეობს გარდა იმ ბოლო პანდემიისა და აი ზუსტად ენდრიუ ბრიჯენი როგორც თქვენ ძანეთ კიდევ ერთ იმას ასახელებს რომ მთელი ამ პანდემიის პერიოდის შემდგომ მონაკვეთში რატომ ერთხელ არ დააყენაო ჯანმომ პრობლემა რატომ არ დააყენა იგივე ჩინეთის კომუნისტური პარტიის პასუხისგებლობის საკითხი პანდემიაში თანამონაწილეობის და უამრავი დღეს უამრავი ინფორმაცია პირდაპირ ხარ ჩვენ ამას ცალკე მიუძღვნით გადაცემას მაგრამ რობერტ ის ფაუჩის მონაწილეობა მის მიერ დაფინანსებები უჰანის ლაბორატორიის და დღეს ყველაფერს ნათელი მოქმედებს ურსულა ფონ დაიერი და მისი ქმრის ამბები ეს თავად ვაქცინაციის კამპანიას აწეხებოდა მაგრამ ამ ყველაფერში ჯანმოც არის გარეული და ჯანმო როგორც ცალკე სტრუქტურა ხო ხმას არ იღებს იმიტომ რომ ზუსტად თანამონაწილია გარიგებულია ამ ყველაფერთან ერთად და სამომავლო გეგმებისთვისაც ზუსტად იმიტომ იხვეჭ ამ უფლება მოსილებას ასე რომ აუცილებლად უნდა იცოდეს ჩვენმა მოსახლეობამ კიდევ მინდა გითხრათ რომ მექსიკა ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ასეთი ორგანიზაცია მექსიკაში სიცოცხლე და თავისუფლება რომელმაც ასევე შეიტანა აი როგორც ჩვენ აქ საქართველოში შეძელით და ჩვენს როიტყვიან
პრემიერ-მინისტრს მიმართეთ და ვნახოთ აგერ რა რეაგირებას მოახდენს. საოცრება იცით რა არის, რომ უკვე ახლოვდება ეს თარიღი და ჩვენ საქართველოში არც ხელისუფლებისგან, არც მთავრობის არც ერთი წევრისგან, არც ჯანდაცვის სამინისტროს არავისგან ინფორმაცია არ აქვს, რომ რა საპირებენ, რა განიხილეს. მე ბევრი ტელევიზიით თქვი, რატომ არ როიტყვიან იღებენ ხმას, რატომ დუმან, რატომ არ გამოდიან და საზოგადოებას არ ამცნობენ, რას აპირებენ, რა მოწონთ ხელშეკრულებით. მოდით ვიტყვი მექსიკის მაგალითსაც, რომ პრეზიდენტის კანცელარიაში, ჯანდაცვის სამინისტროში, საგარეო საქმეთა სამინისტროში, მექსიკის სენატის ჯანდაცვის კომისიის ხელმძღვანელს თალკე გადასცეს. ანუ ამით მინდა მოსახლეობამ გაიგოს, რომ პრაქტიკულად ქვეყანა არ დარჩა, რომელიც არ ეწინააღმდეგება ჯანდაცვის და ნება მომეცით რუსეთიც მაინც ვახსენო, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ასე არ უყვართ. ყველაზე საინტერესო ეს წერილი პუტინისადმი, რომელიც პაციენტების დამცველთა ლიგამ მოამზადა, ჩემთვის პირადად საინტერესო რატო იყო, რომ იქ დეტალურად ამ ექსპერტებს მითითებული აქვთ რა გაუგებრობები. აი ამაზე ხა ვეცნობი მე ბევრ წერილს, ხო? რა თქმა უნდა, არის ის პუნქტები მოყვანილი, რომელიც აღაშფოთებს, ხო, ექსპერტებს, რომელიც ისინი საშიშობას ხედავენ და აი ძალიან საინტერესო იყო აი ამ რუსულ წერილში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც პუტინის მიმართ პაციენტების დამცველთა ლიგა მოამზადა პუტინის და პუტინს გაუგზავნა და იქ აი ამ მიმართვაში წერია, რომ საერთოდ პანდემიის ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული აქვს, უბრალოდ შექმნილი აქვს, მაგრამ ნუ გაფორმებაზე და ხელმოწერას ითხოვს, ხო? პანდემია თვითონ როგორც ტერმინიო არც არისო განმარტებულიო და რა იგულისხმება და რა არის მოაზრებული ამის. მისი სამართლებრივი განმარტება არც არის. განმარტება არც არისო და ზოგადად ნახსენებია, რომ ფართოდ გავრცელებული დაავადებებიო და ასეთი მასშტაბური და ფართოდ გავრცელებული შეიძლება არაინფექციური დაავადებებიც იყოს. მაგალითად, იგივე ამერიკაშიო და მოყავთ გუსის ღზართვა დაავადებები, სიმსუქნე, შაქრიანი დიაბეტი და ამ დროსაც გვემუქრება. აი ძალიან საინტერესო წერილია რუსების და ყველაზე საოცრება კიდევ რა არის, რომ იქ მითითებულია, რომ პანდემიის და საგანგებო სიტუაციების დროს ძალიან ხშირად არის ეს მოხსენიებული ეს ტერმინები და აი რუსი ექსპერტები და ექიმები, სხვათა შორის იმათგან ორი ჩემი ძალიან ახლო კოლეგა, იმან გადმომიგზავნა და წერილში მითითებულია, რომ საგანგებო სიტუაციებს ძალიან ხშირად აცხადებსო ჯანმო, აგერ ზიკას ვირუსის, ფრინველის გრიპის გამო, მაიმუნის ყვავილის გამო, იცით აფრიკაში მალარიის გამო, ეხა ესე იგი ეს საგანგებო სიტუაციები იმდენად ხშირად ცხადდებაო, რომ ყველა ამ პერიოდში უნდა მოხდეს, ძალაში შევიდეს ეს ხელშეკრულებაო, თან პანდემია და საგანგებო სიტუაცია აბსოლუტურად განსხვავებული და ერთმანეთისგან გამიჯნული მდგომარეობაა, ხო? და ყველაზე საოცრება კიდევ, რომ პანდემიებს და საგანგებო სიტუაციებს შორის მშვიდობიან პერიოდშიც ვრცელდება თურმე ეს. ანუ როდის რას მოინდომებს გებრიესუსი და რა ფეხზე გაიღვიძებს, იმაზე უნდა იყოს მთელი მსოფლიო დამოკიდებული და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მსოფლიო პლანეტარული დიქტატურისთვის მზადება და როგორც აცხადებენ კიდე, მოსახლეობის გლობალური კონტროლისთვის ინფრასტრუქტურის მომზადების მცდელობა. აი ასე ამას აფასებენ ექსპერტები. გავიგე, დიდი მადლობა, ფანტასტიკური ინფორმაცია მოგვაწოდ, მაგრამ ძალიან დავზაფრეთ ახლა ჩვენი მაყურებელი და გამოსავალს არ შეხედათ, როგორც მედიცინის ექსპერტი ეს. ხო, გამოსავალს მე ვხედავ იმაში, რომ აი ეს ქვეყნები თავიანთი ცნობილი ექსპერტებით აღუდგებიან და აგერ უკვე აღუდგნენ პრაქტიკულად ამ ბოროტებას და მოდით დასასრულოდ მერე ვაჩვენოთ, გარდა იაპონელი ექსპერტებისა, თავად მერილ ნასიც მოუწოდებს და ცნობილი ექიმები ამერიკის შეერთებული შტატებისა მსოფლიოს მოსახლეობას, რომ მოდით შემოგვიერთდით 31 მაისს იქნება მასშტაბური აქცია ჟენევაში და ყველა ქვეყნის წარმომადგენლები იმედია ამ 194 ქვეყნიდან იქ ჩაბრძანდებიან და ალბათ გრანდიოზული აქცია იქნება. Hi, I'm Meryl Ness. We are all trying to stop the WHO from taking over jurisdiction of the world's health and health information. Please come to Geneva for the events on May 31st and June 1 and help stop this global takeover. Come to Geneva on June 1st. Come to Geneva on the 1st of June. Yer tek yuniu shay shayin Genfbe. Come to Geneva the 1st of June. Venite a Ginevra il primo di giugno. Come to Geneva on June 1st and let your feelings be known. Come to Geneva the 1st of June. Venite a Ginevra il primo giugno. Come to Geneva on June 1st. E late olisti e nevi proti uniu. Come to Geneva June 1st. Vagnamo a Ginevra suisse di 1 giugno.
Come to the rally in Geneva on June 1st. Come to Geneva on June 1st. Hello, come to Geneva on 1st of June. Pozdrav svima. Pridružite nam se u Ženevi 1. lipnja. ჯანმოს წინააღმდეგ და მე მაინც მჯერა რომ ეს ბოროტება რადგან გააცნობიერეს აი ამ ქვეყნებმა მიუხედავად იმისა რომ ყველა მათგანმა მიიღო პანდემიაში მონაწილეობა აი იმ ვერაგის შედეგებით რომელსაც დღეს იმკიან ალბათ ამას მეტი აღარ დაუშვებენ და მე ვიმედოვნებ რომ საქართველოსიც ამაზე ბოლოს და ბოლოს გვამცნობენ ინფორმაციას რას აპირებენ გამობძანდებიან და საზოგადოების წინაშე გააკეთებენ კომენტარს დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება უკვე. მართალია ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაგიზიარეთ ცეფასო და კატეველებო, მაგრამ აი იმედის ხივიც გააჩინა ქალბატონმა თინათინმა ჩემმა სტუმარმა, მაგრამ მე ხა ჩემი მონოლოგი, ჩემი განცხადება უნდა გავაკეთო აუცილებლად. ეს მისთვისაც მოულოდნელი იქნება. თინათინი ჩემი თანამებრძოლია, ჩემი მეგობარია, ჩვენ ერთად ვიბრძვით აი ესეთ საკითხებზე და არა მხოლოდ უამრავი პროექტი შეგვიქმნა და ასე შემდეგ, მაგრამ არასოდეს არავის არაფერი არ დაუფინანსებია ჩვენი და აი ხა რომ იბრძვიან იქ მის აფინანსებენ და როგორც ჩვენთვის კარგად არის ცნობილი ვიცი შენი სათკატების ეგრეთ წოდებული ატკატების თეორია და ასე შემდეგ. როგორც ნახეთ, ძალიან მძიმე და ანგარიშ გასაწევი ინფორმაცია მოგვაწოდა ჩვენმა სტუმარმა. მესმის რომ დაიზაფრეთ, მაგრამ გამოსავალით შემოგთავაზა. ასე რომ ველოდებით აქტიურ ქმედებას საქართველოს მთავრობისგან, ჯანდაცვის სამინისტროსგან და იმედია ეს საკითხი მოაწერონ ხელი თუ არ მოაწერონ, საყოველთაო განხილვისაგან შეიქმნება და ყველას აზრს, ყველა პროფესიონალის აზრს გაუწევენ ანგარიშს და მხოლოდ ისე მიიღებენ ქვეყნისთვის და ხალხისთვის საჭირო გადაწყვეტებას. შეუერთდნენ ამ ხელშეკრულებას, ამ სამოკავშირო ხელშეკრულებას თუ არ შეუერთდნენ. გმადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა თინათი. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ტელეკომპანია პეკატის. მოვალ შეხვედრამდე. მოვალ გარკვეულად.